Usko Moriatas text with its list of Octombris Archonabis Sabolo Shedegebi Gamuakurna, Monatsimabis Tanahmat, Saparlament, Archonabshi Monatsileoba, Samas Ruatas, Hutas Exmam Chevel Mamiro, Hut Procentiani Barrieri Gadalaha, Otmas Archono Subjectma, Ino Burjana, the Democrat Ulma Mozraoba, Mertianma, National Ulma Mozraoba, Sakartvelos Patriot Talians, Mada Cartulios Neva, Democrat Ulma Sakartvelo, Meoreturis Kenchis Rashi Monatsileoba, Astotmetiatas, Oras, Orma Mchevel Mamiro, Can Meorebiti Archonabi, Ajaris, Exive Majoritaru, Okshi. მეოთხემოწვევის უმაღლეს საბჭოში 21 მანდატი ასე გადანაწილდა. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 14 ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 5 მანდატი საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა და ნინო ბურჯანაძე დემოკრატიულმა მოძრაობამ კი თითო მანდატი მიიღეს. ქართულმა ოცნებამ 8 ხმით ნაციონალურმა მოძრაობამ 5 ხმით, დავით ართანმოურავი 1 ხმით და ინო ბურჯანაძე 1 ხმით იქნება წარმოდგენილი აჭარის ალპური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში. ჩვენი შეფასებით არჩევნებმა ჩაერა 7 გარემოში, მიუხედავად გარკვეული ტიპის დარღვევებისა, გარკვეული სახის ტექნიკური ხარვეზებისა, ამომრჩეულ საშუალება ჰქონდა საკუთარი ნება გამოეხატა თავისუფლად და მისი ხმა, მისი ნება დაცულიყო კოლადონის საარჩევნო ადმინისტრაციაში.